უმთავრესი ამოცანა გახლავთ ცხოვრების დონის გათანაბრება სხვადასხვა რეგიონებს შორის და ეს უთანასწორობა რაც დღეს გვაქვს ჩვენ არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა და რა თქმა უნდა ასეთი ტიპის რეფორმას სჭირდება ადამიანური რესურსი გარდა იმისა რომ ჩვენ მიზნად გვაქვს დასახული რომ დაახლოებით 10 წლის განმავლობაში თლიანში და პროდუქტთან მიმართებაში გავაორმაგოთ ადგილობრივი თვითმმართველობების დაფინანსება რაც იმას ნიშნავს რომ რეგიონებში იქნება გაცილებით უფრო მეტი ჟანგბადი მეტი გაცილებით უფრო მეტი ფინანსური რესურსი რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმასაც რომ უნდა იყოს გაცილებით უფრო მეტი კომპეტენცია საშუალო ადამიან პერსპექტივაში რამდენჯერმე გაიზარდება ყველა მუნიციპალიტეტის შემოსავლები ეს ნიშნავს ფუნდამენტურ ცვლილებას ეს ნიშნავს უკეთეს მომსახურებას ჩვენი მოქალაქეებისათვის ეს ნიშნავს მუნიციპალური უფლებამოსილებების უკეთეს განხორციელებას ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ უფლებამოსილებებისა და ფინანსების გადაცემასთან ერთად აღიჯოთ ადგილობრივი თვითმმართველობების სათანადო ადამიანური რესურსები შესაძლოა საჭიროა ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეთა მომზადებისა და გადამზადების სათანადო კონცეფციის არსებობა და ესეც უნდა გახდეს დეცენტრალიზაციის სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. ეს ფორმატი მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაციის დაანონსებული რეფორმის კონტექსტში. ამ რეფორმით გათვალისწინებული სამუშაოების ეფექტურად შესაძლებლად ეს ფორმატი მნიშვნელოვანია ქალაქებს შორის კავშირების და ურთიერთობების განმავლობისთვის ეს ფორმატი მნიშვნელოვანია მათ შორის ახალი იდეების და კარგი საერთაშორისო პრაქტიკის გასააზრებლად და გასაზიარებლად ჩვენ დღეს ამ ნაბიჯის თვალს დავაკეთებთ განაცხადს კიდევ ერთ განაცხადს თვითმმართველობის გაძლიერებისთვის მმართველობის ამ სისტემის სრულყოფისთვის.